მოგესალმებით. დავიწყოთ დღეს მესამე თავის განხილვა და აქ ასეა დაყოფილი ნახე, ეს აწმყოში ღრმად ჩაშვება. შემდეგ იქნება ბოლო მოუღოთ სიცრუეს დროის არსებობის შესახებ. ანუ აქ ძალიან დიდი დრო აქვს დათმობილი დროის შესახებ თუ დაყოფილი აქვს, ანუ საათობრივი დრო, გამოყოფილი აქვს ფსიქოლოგიური დროისგან და ძალიან საინტერესოა. ანუ ვისაუბრებთ ამაზე. აწმყოს მიღმა არაფერი არსებობს. მუდმივად ახლა ხო ხვდებით ხო, რომ მუდმივად ლაპარაკია აწმყოზე, აწმყოს ძალაზე, გაცნობიერება მოდის მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ვიმყოფებით აწმყოში და არავითარ შემთხვევაში ვერ გააცნობიერებს ადამიანი და პრინციპში გასხეოსნებული ადამიანებიც სულ აწმყოში იმყოფებიან და აქ ძირითადად ახლა საუბარია იმაზე, რომ რამდენად მნიშვნელოვანია აწმყოში ყოფნა არა მხოლოდ იმისთვის, აქ გასხეოსნებაზე ბევრი არის ლაპარაკი, მაგრამ მე ამ კუთხით არ უყურებ, მე უფრო უყურებ იმ კუთხით, რომ როგორ შეიძლება სიმშვიდე შემოიტანოს შენს ცხოვრებაში, შენ შინაგანში და როგორ უნდა დაინახო ის ნამდვილი ჭეშმარიტი მე, რომელიც შენ ხარ რეალურად და არა ის ფიქრები, აზრები, ემოციები, ყველაფერი, რაც მხოლოდ გონებით განიცაცხება და რაც შენს მიღმა არსებობს. ანუ რეალურად შენ ის არ ხარ, რასაც ფიქრობ რომ ხარ, რაზეც გგონია რომ ხარ. და გადავედით ახლა მესამე თავზე, ძალიან საინტერესო იქნება მესამე თავის განხილვაც, ისევე როგორც დანარჩენი ორის და ასე იწყება. ეძიებთ თქვენს თავს გონებაში. ხვდები რომ სანამ ოდნავ მაინც მიუახლოვდები სრული ცნობიერების ან სულიერი გასხეოსნების მდგომარეობას, მეტი უნდა შევიტყო იმაზე, თუ როგორ მუშაობს ჩემი გონება. ანუ ეს არის მსმენელის ციტატა და კითხვა, რას პასუხობს ახლა ჩვენი ავტორი. არა, ასე არ არის. გონების პრობლემები გონების დონეზე არ წყდება. მას შემდეგ, რაც გონების მთავარ პრობლემას დაადგენთ, რეალურად სასწავლი და გასაგები ბევრი აღარაფერი იქნება. შეიძლება გონების კომპლექსურობის შესწავლა კარგ ფსიქოლოგად გაქციოთ, მაგრამ მის ფარგლებს ვერ გასცდებით. ზუსტად ისევე, როგორც შეშლილობის შესწავლა არ კმარა საღი ფსიქიკის ჩამოსაყალიბებლად. ანუ აქ ახსნილია და განმარტებულია, რომ ჩვენ უკვე ვიცით, რომ არაცნობიერი მდგომარეობის მთავარი მექანიკა არის ის, რომ საკუთარი თავი არ უნდა საკუთარი თავის გაიგივება გონებასთან, ანუ ამას არ ვაკეთებთ, ეს უკვე გადავღეჭეთ წინა ორ თავშიც და აქ თითქმის იცით როგორ არის ციტატები ძალიან ხშირად აქვს განმეორებული. ერთი და იგივე აზრის მატარებელი, სხვა წინადადებები ხშირად ხდება გამეორება, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე არ მომწონს ან არ ვეთანხმები პირიქით. რამდენადაც მეტად იმეორებს და რამდენადაც სხვადასხვა ფორმით გადმოგცემს სათქმელს, იდეა ერთია, მაგრამ სათქმელი სხვადასხვა ფორმით არის გადმოცემული, მით უფრო კარგად ხდება აღქმა, გააზრება ამ ყოველივეს, თორე თავში დასაწყისშიც ვახსენე, რომ არ არის ის წიგნი, რომელიც ერთხელ უნდა წაიკითხო და გონებით გაიგო. აქ უფრო მეტია, უნდა შეიგრძნო, უნდა რეალურად, ჯერ ხო გონებითაც არ არის მარტივი, ხო გაიგებ, მაგრამ შესაგრძნებად, ანუ ეს შენს ცხოვრებაში რო გადმოიტანო, ეს არ არის მარტივი. ანუ ნახეთ, რაც გვეუბნება არაცნობიერი მდგომარეობის მთავარ მექანიკას უკვე ვიცნობთ, საკუთარი თავის გონებასთან გაიგივება, რაც ყალბ-მეს ეგოს ქმნის, რომელიც თქვენი იმ ჭეშმარიტი არსის ადგილს იკავებს, რომელთა ფესვებიც ყოფიერებაში აქვს გადგმული. ანუ ლერწმის მოჭრილი ტოტივით ხართ, როგორც ამბობს იესო. და ციტატები აქვს მოყვანილი სხვადასხვა სწავლებებიდან, ისევე როგორც იესოს ბიბლიიდან, ასევე აქვს ბუდას ციტატები, იესო, ბუდა ნახსენები ყავს, სხვადასხვა მიმდინარეობებიდან ერთის ირკვით. ეგოს მოთხოვნილებებს დასასრული არა აქვს, ის
თავს დაუცველად და საფრთხეში აღიქვამს, ამიტომ მუდმივად შიშსა და სურვილში ცხოვრობს. როდესაც მთავარი პრობლემის არსს წუდებით, მისი უთვალავი გამოვლინების კვლევა უკვე საჭირო აღარ არის, ის კომპლექსურ პირად პრობლემად არ უნდა აქციოთ. რა თქმა უნდა, ეგო ამას მხოლოდ მიესალმება, რადგან ის მუდამ რაღაცას დაეძებს, ებღაუჭება და თავისი ილუზორული მეს გამტკიცებას ცდილობს. ის თქვენს წარმოსახვით პრობლემებსაც სიამოვნებით ეჭიდება. სწორედ ამიტომ აიგივებს ადამიანების დიდი ნაწილი თავს მათ წინაშე არსებულ პრობლემებთან. მერე მათგან განთავისუფლება აღარ სურთ, რადგან ეს თავის დაკარგვას ნიშნავს. ამაზეც უკვე ვისაუბრეთ, რომ აი ეს ყალბი ეგოები, ანუ ცრუ ეგოებისგან განთავისუფლება ძალიან უჭირს ადამიანს, იმიტომ რომ მიჯაჭვულია ამაზე, ჩვენს ვეჯაჭვებით ჩვენს იდენტობებს, რომელიც ჩვენვე შევქმნით და ძალიან რთულია ამისგან განთავისუფლება, მაგრამ სამაგეროდ როცა განთავისუფლება ამ ყველაფერსგან ადამიანი ნამდვილ ჭეშმარიტ მეტს დაინახავს შიგნით და ეს უკვე ძალიან დიდი და სასიამოვნო და ისეთი კარგი პროცესია, რომელიც რეალურად სიმშვიდეს მოუტანს ადამიანს. შემდეგ აქ არის ბოლო მოუღოთ სიცრუეს დროის არსებობის შესახებ. ხო, დროზე არის საუბარი, საკუთარი თავის გონებასთან გაიგივების დასრულება თითქმის შეუძლებლად მეჩვენება. მსმენელის შეკითხვა, ჩვენ ყველანი მასში ვართ ჩაფლული. როგორ ვასწავლოთ თევზს ფრენა? ანუ როგორც თევზისთვის ფრენა შეუძლებელია, ფაქტურად ისე გამოდის, რომ ჩვენ განთავისუფლდეთ გონებისგან, ხო? იმიტომ რომ ადამიანები გონიერი არსებები ვართ, ადამიანები ვართ იმისთვის, რომ ვიაზროვნოთ, ვიფიქროთ, შევიმეცნოთ, მაგრამ აქ უფრო დიდი აზრია ჩადებული. ესე იგი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ და ვიტყვი, არსებობს სხვა საფეხურები განვითარების, არის პირველ ესე იგი სულ დაბალ საფეხურებზე, როგორც ცხოველები, მცენარეები, სხვადასხვა გონების გარეშე მყოფი არსებები არიან. შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ადამიანი როცა უკვე გონიერი ადამიანი გონება როცა აჩართული ეს სხვა საფეხურია, მაგრამ კიდევ უფრო მაღალი საფეხური ეს არის გონების მიღმა გასვლა და გონების მიღმა გასვლა არ ნიშნავს სრულიადაც არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა დავანებოთ თავი აზროვნებას, ჩვენ არ ვიყენებთ ჩვენს გონებას, პირიქით, გონება კარგად შეიძლება გამოიყენო იმაში, რაშიც საჭიროა, მაგრამ არა იმისთვის, რაც ზედმეტი იქნება ჩვენთვის, ჩვენი ბუნებრიობისთვის, ჩვენი ჭეშმარიტი სიმშვიდისთვის, სულიერებისთვის, ანუ წარსულზე ჩაციკლა და მომავალზე ფიქრი გამუდმივებით. ეს ძალიან ეს არის მთავარი იდეა. ანუ ეხლა ნახე რაც შეეხება დროს, აქ აქვს გამოყოფილი ორი დრო, ეს არის ერთს უწოდებს რა თქმა უნდა საათობრივ დროს და მეორეს უწოდებს ფსიქოლოგიურ დროს და გონებასთან გაიგივება დროში მომწყდებას ნიშნავს. ანუ გავაგრძელებ, მხოლოდ მოგონებითა და მოლოდინებით ცხოვრების იძულებაა. ეს წარსულისა და მომავლის დაუსრულებელ ტყვეობაში გაქცევთ, როდესაც აწმყოს არ აღიარებთ, პატივს არ სცემთ და არსებობის საშუალებას არ აძლევთ. ასეთი იძულების მიზეზი ის არის, რომ თქვენს იდენტობას წარსული ქმნის, მომავალი კი ხსნას, რეალიზაციას გპირდებათ თავისი რომელიმე ფორმით. ეს ორივე არის ილუზია. მაგრამ როგორ შევძლებთ მოქმედებას ამ სამყაროში დროის გარეშე? აღარ იარსებებს მიზანი, რომლის მიღწევასაც ვეცდებით. აღარ მეცოდინებან ვინ ვარ, შეკითხვაა, ხო? რადგან იმად, ვინც ახლა ვარ, წარსული მაქცევს. ჩემი აზრით, დრო ფასეულია, ამიტომ მისი გონივრულად მართვა უნდა ვისწავლოთ, არ უნდა ვფლანგოთ. და პასუხი შემდეგშია, დრო არ არის ძვირფასი, რადგან ის ილუზიაა, ის რაც თქვენ ფასეულად მიგაჩნიათ, არის დრო, არის არა დრო, არამედ ერთი რომელიმე წერტილი, რომელიც დროის ფარგლებს ცდება. ეს აწმყოა და ეს უდაოდ ძვირფასია. ეხლა რაც შეეხება მიზნებს, აქ ესე იგი თუ ჩვენ მომავალი არ გვაინტერესებს, თუ არ ვიფიქრებთ მომავალზე, მაშინ რა აზრი აქვს მიზნების, სად არის მაშინ არ დავგეგმოთ არაფერი, არ ვიფიქროთ მომავალზე, არ დავისახოთ მიზნები, მაშინ რა აზრი აქვს ესეთ ყოფას, ხო? სულაც არ ნიშნავს აწმყოში ყოფნა იმას, რომ ჩვენ ან გეგმე არ შევადგინოთ სამომავლო, ან მიზანი არ დავისახოთ, ან მომავალზე საერთოდ არ ვიფიქროთ. ეს არის დროის სწორი გამოყენება, ანუ საათობრივი დროის სწორი გამოყენება. რას ნიშნავს ეს?
აუცილებლად ახლა მე თვითონაც კოუჩი ვარ და მოგეხსენებათ და ჩემს კლიენტებთან ხშირად ვმუშაობ და ხშირად კი პრინციპში ამაზე ვმუშაობთ მიზნების დასახვა და გეგმარება და ჩვენ გვაქვს ესეთი ტექნიკა არა მხოლოდ შემდეგი აი უახლოეს პერიოდის გეგმების დაგეგმა ხდება ძალიან ხშირად ვიყენებ 25 წლის მერე როგორი უნდა ვიყო და რა შეიძლება გავაკეთო და მერე და კიდევ უფრო მეტი როგორი წარმოგვიდგენია ჩვენი თავი და გეგმები მიდის ძალიან დიდი დროის ანუ დიდი დროში წერება და მიზანიც რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა გქონდეს ადამიანს მაგრამ ეს არის როგორ იცით ამას ჩვენ ვიყენებთ რა თქმა უნდა ეს ნორმალურია მაგრამ ნახეთ ჩვენ როდესაც დავისახავთ რაიმე მიზანს და მაგალითად 2 წლის მერე მინდა მივახციო ამას და ამას და ჩვენ მუდმივად ჩაციკლული ვართ ამ მიზანზე ყოველდღიურად ფიქრობთ მხოლოდ და მხოლოდ ამ მიზანზე. რა თქმა უნდა, ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ მიზანს მივახციოთ, მაგრამ ამავდროულად არ უნდა დაგვავიწყდეს დღევანდელი დღის ცხოვრება, აი ამ წუთით ცხოვრება, ამ წუთით სიამოვნების მიღება. რაღა მიზანი მაქვს დასახული, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე ეხლა არ უნდა ვიყო ბედნიერი, მე ეხლა არ უნდა ვგრძნობდე თავს კარგად და აი როდესაც მე იმ მიზანს მივახცე, მერე ყველაფერი კარგად იქნება, მერე ყველაფერი უკეთესობისკენ შეიქმნება. არა და არც არავითარ შემთხვევაში დღეს მე უნდა მივიღო სიამოვნება თუნდაც იმ მიზანთან დაკავშირებული გადადგმული ერთი ნაბიჯით იმ ხელა სიამოვნებას მოგანიჭებთ, როდესაც აწმყოში იმყოფებით, რომ შემდეგ აი ზოგადად ნათქვამია და ალბათ არ გაგიკვირდებათ, არ ახალია ეს ფრაზა თქვენთვისაც, მიზნის მიღწევა არ არის ისეთი დიდი სიამოვნება, რამდენადაც პროცესი, მიზნის მიღწევის პროცესი. ანუ ესეც გამოვიყენოთ საჩვენოდ, რა თქმა უნდა, ეხლა მე არ გეუბნებით, რომ მე ეს ყველაფერი 100%-ით გაცნობიერებული ამას 100%-ით ვაკეთებ და ესე ვცხოვრობ, არა და არ გამომდის ესე რა თქმა უნდა, მაგრამ ვცდილობ და აი ამ ეს წიგნი მეხმარება, ძალიან მეხმარება, რომ ყოველ შემთხვევაში, როდესაც დავიჭერ, რომ მე აწმყოში არ ვარ, ვცდილობ რომ დაუბრუნდე იმ აწმყოს და იმ მომენტს, სადაც ვარ. ყოველ შემთხვევაში თავიდან ამის გაკეთება მაინც შესაძლებელია და მე რა თქმა უნდა, ნახოთ მე როგორ იქნება, მე გადაწყვეტავს როგორ იქნება. ხო, კიდე რაზეა ეხლა აქ საუბარი, აწმყოს მიღმა არაფერი არ არსებობს, ასეთი დასათაურება აქვს, მესამე თავში კიდევ პატარა ჩაშლილია ეს თავებიც. ნუ თუ წარსული და მომავალი ისეთი ან უფრო მეტად რეალური არ არის, როგორიც აწმყო, და წარსული არ განსაზღვრავს იმას, რანიც დღეს ვართ, იმასაც, რასაც დღეს ვაკეთებთ და ვფიქრობთ, იმასაც, რასაც აწმყოში ვაკეთებთ. ჩვენი სამომავლო მიზნები არ განაპირობებს. და აი აქ უკვე ამბობს რომ წარსულში თქვენ ჩემი ნათქვამი ვერ გაიგეთო, შეგიძლიათ წაიკითხოთ, ახრიდან მოусმინოთ, ახრიდან ყველაფერი გაიაზროთ, ავტორი იძახის და ამბობს რომ წარსულში არაფერი არ მომხდარა, ყველაფერი ის რაც მოხდა, ისიც აწმყოში მოხდა და ხო აი ძალიან საინტერესოა, ხო, ძალიან დამაფიქრებელია, რა თქმა უნდა, აი ეხლა ჩვენ რო გვინდოდეს წარსულში რამე მოვახდინოთ, რა თქმა უნდა, ვერ გავაკეთებთ ამას. ის იყო აწმყოში და მომავალშიც თუ რამე მოხდება, აუცილებლად მომავალში ისიც აწმყოში მოხდება. ხო, და გვეუბნება არც მომავალში მოხდება რამე, ისიც აწმყოში მოხდება. ის რაც წარსულში გქონიათ, მეხსიერებაში დარჩენილი კვალია. ყოფილი აწმყოს გონებაში შენახული კვალი. როდესაც წარსულს იხსენებთ, მოგონების კვალს ააქტიურებთ და ამას აწმყოში აკეთებთ. მომავალი წარმოსახვითი აწმყოა, გონების პროექცია. როდესაც მომავალი მოვა, ის უკვე აწმყო იქნება. როდესაც მომავალზე ფიქრობთ, აწმყოში ხართ. წარსულსა და მომავალს საკუთარი რეალობა არ გააჩნიათ. მთვარესავითაა, რომელსაც არ აქვს საკუთარი სინათლე. ის მზის ნათელს ირეკლავს. წარსულისა და მომავალიც მარადიული აწმყოს სინათლის, ძალისა და რეალობის ფერფთალი ანარეკლია. მათი რეალობა აწმყოდანაა ნასესხები. ძალიან საინტერესოა და ძალიან კარგი. გადავიდეთ სულიერი განზომილების გასაღები. ხა რა არის სულიერი განზომილების გასაღები, ხო? და აქაც იძახის, რომ ყველაფრის გასაღები, ყველაფრის საწყისი, ყველაფრის
თავარი ესე იგი გასყოსნების ძალა, სიშვიდის ძალა, სიყვარულის, სიხარულის და შესყოფიერებაში ყოფნის ძალა, ეს ყველაფერი არის აწმყოში. ანუ უნდა დავიჭიროთ აწმყოს წერტილი, მიზეზი რის გამოც ზოგ საშიში საქმიან, ხო, და ნახეთ ეხლა რას ამბობს. ეს ძალიან საინტერესოა, მინდა რომ გავმარტო. ანუ მუდმივად უნდა იმყოფება ადამიანი აწმყოში და როდესაც რეალურად დგება საშიშროება, იმ დროს ადამიანი არის სწორედ აი იმ მომენტში, აწმყოს მომენტში, ის არ არის არც ფიქრებით, არც აზრებით, გამოსულია გონებიდან, გონების საზღვრიდან. ანუ ნახეთ რა ხდება, ადამიანები, რომლებიც მაგალითს მოვიყვან და მიხვდებით, ადამიანები, რომლებსაც ძალიან უყვართ ექსტრემალური სიტუაციები, სპორტი იქნება, თუ რაც იქნება, აი პარაშუტით ხტომა, მაგალითად, მანქანებით რბოლა, მოტოციკლეტებით და აი რაღაცა რისკიანი ჩვენ რაღაცას ვეძახით, ხო, ექსტრემი. იმ დროს, იცით რატომ არის ესო ძალიან რაღაცა სიამოვნების მომგვრელი და ნახეთ, აი ამას გამაოგნა ამ გააზრებამ ეხლა მივხვდი სხვათა შორის, რომ როდესაც ადამიანი ექსტრემშია, ხო, ეს საშიშროება რეალურად არის, ანუ რაღაცა ძალიან დიდი სისწრაფით ან რაღაცას ასეთს აკეთებს, ის იმ მომენტში არის გაცნობიერებულ მდგომარეობაში. ანუ აწმყოშია. საერთოდ გამოსულია გონებიდან და აი სწორედ იმიტომ არის ეს ყველაფერი საინტერესო და იმიტომ იზიდავთ ადამიანებს. თუმცა გვეუბნება, რომ ამის გარეშეც შეგიძლიათ აწმყოში ყოფნა, მაგრამ რა თქმა უნდა რთულია, რაღაცა უნდა დაიჭირო ის მომენტი. ნახეთ ახლა თქვენ თვითონ დააკვირდით, როდესაც საშიშროება რაღაცა, ხო აღარ ფიქრობ იმაზე, რომ მე რა იქნება, ან ადრე რო ეს იყო. იმ მომენტში ხარ, იმ მომენტში განიცდის სიხარულს, სიამოვნებას ანიჭებთ ეს ექსტრემი, ასეთ ადამიანებს, ვისაც უყვართ და ანუ გამოდის, რომ აწმყოში ყოფნა არის სიამოვნება, ხო? რაღაცნაირად ერთმანეთთან ესე არის ორივე მხარე დაკავშირებული. ეხლა უძველესი დროიდან ყველა ტრადიციის სულიერი ლიდერები, სულიერი განზომილების გასაღებად აწმყოს ასახელებენ. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს გასაღები მაინც საიდუმლოდ რჩება. რატო რჩება, იცით, საიდუმლოდ? რა თქმა უნდა, ეხლა ეკლესიაშიც, სადაც მივხვალთო თუნდაც ქრისტიანულ ტაძრებში, ყოველთვის ამბობენ, ციტატებს მოვიყვანონ, რომ აი მაგალითად, ნუ იფიქრებთ ხვალიელ დღეზე, ხვალემ იზრუნოს თავის თავზე. ასევე არის ყვავილები რო აველის ყვავილებზე არის ძალიან კარგი იგავი, რომ აი ნახეთ როგორ უდარდელად ცხოვრობენ ეს ყვავილები, საერთოდ არ ფიქრობენ იმაზე, რა იქნება ხვალ და რა იქნება შემდგომში აწმყოში იმყოფებიან და ასევე ეს მომწონს ეს ციტატა, ვინც გუთანს შეახებს ხელს და უკან გაიხედავს, მისი ადგილი ღმერთის სამეფოში არ არისო. ანუ აქაც ხო უნდა გავიგოთ, იმით რომ აი ვინც წარსულში ხედება, ხო? აი თუ გაცნობიერება მოხდა, გუთანს შეახებს ხელსო და მერე უკვე ვინც აწმყოშია და უკან გაიხედება, უკვე იმის ადგილი იქ აღარ არისო. ანუ ხო, მის ადგილი ღმერთის სამეფოში აღარ არისო. ან ცოტა დავიბენ, იმიტომ რომ ძალიან ხმაურია, მინდა რომ ჩაწყნარდეს და ისე გავაგრძელო, ბავშვები დარბიან, პარკში ვარ და თამაშობენ და არა უშავს, მაინც სასიამოვნოა. გავაგრძელებ, ჩაწყნარდება აქაურობა. მოკლედ, აი ეს ციტატები არის მოყვანილი სახარებიდან, თითქმის და კიდე რას გვეუბნება, შროშანებზე მოვიყვანე მაგალითი, ამ სწავლებების სიღრმესა და რადიკალურ ბუნებას ვერ სწუდებიან ადამიანები. თითქმის ვერავინ ხვდება, რომ შიდა ტრანსფორმაციის მისაღწევად მათით უნდა იცხოვრონ. ეხლა რას ამბობს ძენიზი აქ უკვე ლაპარაკი, ძენის არსი აწმყოს დანის პირზე სიარულია. იმდენად მთლიანად და სრულად უნდა შეძლოთ აწმყოში ყოფნა, რომ ვერანაირი პრობლემა, ტანჯვა და ის, რაც თქვენი არსი არ არის, ვერ გადარჩეს. აწმყოში იქ, სადაც დრო არ არის, ყველა პრობლემა განილევა, ტანჯვას დრო სჭირდება, ის აწმყოში ვერ გადარჩება. ძენის დიდი ოსტატი რინძაი თავისი მოწაფეების ყურადღებას იბის დროიდან გადასატანად თითს აწევდა და იკითხავდა ხოლმე, რა აკლია ამ მომენტს, ძლიერი შეკითხვა, რომელსაც გონების დონეზე პასუხს ვერ გავცემთ. მისი მიზანი ყურადღების აწმყოს სიღრმისკენ მიმართვაა.
ძენის ტრადიციაში იმავე ტიპის სხვა შეკითხვაც არსებობს. თუ ახლა არა, მაშინ როდის? და ასევე ამბობს ავტორი, რომ აწმყოარის ცენტრალურ ნაწილს იკავებს ისლამურ მისტიკურ განშტოების სუფიზმის მოძღვებაშიც. სუფიებს ერთი ასეთი გამოთქმა აქვთ: სუფი აწმყოს შვილია. სუფიზმის უდიდესი მასწავლებელი და პოეტი რუმი კი აცხადებს: წარსული და მომავალი ღმერთს ჩვენი მხედველობის არეალიდან ფარავს, ორივე ცეცხლში დაწვითო. ნახე, წარმოგიდგენთ, ორივე ცეცხლში დაწვითო. ანუ აქაც ისლამშიც, ბუდაშიც, ქრისტიანობაშიც, ძენის სწავლებებშიც ყველგან არის ეს ხაზგასმით და ნუ ახლა რა თქმა უნდა ის ლიტერატურაც ძალიან ბევრი თუ არა რაღაცებს წაკითხული მაქვს, ვკითხულობ, ვითომ გავიაზრე, მაგრამ ასე უცბად არ ხდებოდა ეს გააზრება წლების წინ, როცა 15, 10, 15, 20 წლის წინ რაღაცებს ვკითხულობდი, მაშინ კიდე მეგონა რომ რაღაცებს ხდებოდი, მაგრამ ყოველთვის რამდენი გადავხედავთ აი ახლიდან უფრო ახალი გააზრებები მოდის და აი ამ წიგნმა მთლიანად აი საბოლოოდ რო იწყეს შეკრა ეს ჩემი ამდენი სწავლა და ცოდნა. მე-13 საუკუნის სულიერმა მოძღვარმა მეისტერ ეკჰარტმა ყოველივე ეს ჩინებულად შეაჯამა. დრო არის ის, რაც სინათლეს ჩვენამდე მოსვლის საშუალებას არ აძლევს. ღმერთისთვის დროზე დიდი დაბრკოლება არ არსებობს. ეს უკვე რაც შეეხება დროს. და ეხლა არის თავი აწმყოს ძალასთან მიახლოვება. ანუ აქ მსმენელი მისი მოსწავლე ერთ-ერთი ასეთ კითხვას ეუბნება, რომ მე ეხლა თქვენ როდესაც ამას მესაუბრებით, მე უყურებ აგერ ბუნებაში ხეს და სხვათა შორის რამდენი ამ ციტატას წავიკითხავ, რამდენი ვაკვირდები აქ ხებს და ჩემზეც გადმოდის ეს პროექციას ვაკეთებ ჩემზე, ვაკვირდები ხეს და აი თითქოს ეხლაო მე სხვანაირად საუბრების მერე სხვანაირად აღვიქვავ ყველაფერს. კი ბატონო, ხე ისევ ისეთია, ფერებიც იგივეა, მაგრამ უფრო მეტად კაშკაშა და რაღაცნაირად გრძნობ, რაღაც მომენტში ვიგრძენიო, ესე ეუბნება, რომ მე თითქოს ერთიანი ვიყავი, აი თითქოს ჩვენ ერთნი ვიყავითო, ანუ საერთო ველში გაერთიანებული და აღვიქვავდი მე მას ისევე როგორც ჩემ თავსო. და ეს პასუხობს, რომ თქვენ აი ამ წუთშიო რაღაცნაირად გქონდათ აწმყოში ყოფნის სიამოვნება და ესეთი წუთები ძალიან ხშირია, იმიტომ რომ ხო არისო ხშირადო ზოგჯერ ისე არისო რომ ადამიანში რომ თვითონ ვერც კი ხვდებაო რომ აწმყოში არისო, რაღაც წუთები შეიძლება ვიყოთ ისე ვერ გავაცნობიეროთ ეს, მაგრამ რეალურად ადამიანმა ხო აი ამ დროს რეალურად ის გრძნობს ნამდვილ ჭეშმარიტ მეს და ნამდვილ სიმშვიდეს, სიხარულს, ეს სამი რაც ყოფიერების ასპექტებია, ხო, სიხარული, სიმშვიდე და სიყვარული ამ ემოციებში, ამ შეგრძნებით ცხოვრობსო. თორე რაც შეეხება გონებას, გონებამ არ იცის ხე, გონებამ არ იცის საგნები, გონებამ იცის მხოლოდ მისი გონებას აქვს შეფასებული, გონება აფასებს ყველაფერს, შეაფასა ყველაფერი, როგორც უკვე ვთქვით, დაყონა ცუდად, კარგად, დიდი, პატარა, რა ვიცი, უცხო, ახალი, ჩემი, შენი და გონებამ იცის იარლიყების დაწებება, გონებამ იცის დაყოფა და ეს უკვე არ არის რეალური შეფასება და ასევე ვართო ადამიანები, არა მხოლოდ ხეზე, არამედ ადამიანების მიმართაც და სწორედ ეს გვიშლის ურთიერთობებში ხელს, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ გვაქვს ურთიერთობები ადამიანთან, მას ჩვენ უყურებთ ჩვენი გადმოსახედიდან, ჩვენ შეფასებას ვაკეთებთ მასზე და რეალურად მისი ჭეშმარიტი არსი ჩვენ არავინ არ ვიცით. ძალიან საინტერესოა. ხო, შემდეგი თავი არის, ხო, კიდე აქ განმარტავს, რომ ვიყავით აწმყოში და დააკვირდით საკუთარ გონებას, ფიქრებს და ემოციებს, ასევე თქვენს რეაქციებს განსხვავებულ სიტუაციებში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ყოველთვის იყავით გაცნობიერებულ მდგომარეობაში, მოვიდა ემოცია ვაკვირდებით, მოვიდა ფიქრი ვაკვირდებით, ნუ რამდენჯერაც შევძლებთ ყოველ შემთხვევაში დააკვირდით მინიმუმ იმდენად მაინც უნდა დაინტერესდეთ თქვენი რეაქციებით, რამდენადაც იმ სიტუაციებით და ადამიანებით ინტერესდებით, რომლებიც ამ რეაქციებს თქვენში აღძრავს. იმასაც დააკვირდით, რამდენად ხშირად მირბის გონება წარსულში ან მომავალში, ნუ განშით და ნუ გაანალიზებთ, რასაც ხედავთ, დააკვირდით ფიქრს, იგრძენით ემოცია და დააკვირდით რეაქციას.
მათ პირად პრობლემად მოაქცევთ, იგივებთ საკუთარ თავთან. ეს კიდევ განთავისუფლდით გადავიდეთ შემდეგში, განთავისუფლდით ფსიქოლოგიური დროისგან, ხო, ჩვენ ვისაუბრეთ უკვე ფსიქოლოგიურ დროზე, ისწავლეთ დროის გამოყენება ცხოვრების პრაქტიკულ ასპექტებშიო, ანუ კი ბატონო, გამოვიყენოთ დრო და წეღან რას ვთქვი, რომ გამოვიყენოთ იმისთვის, რისთვისაც არის საჭირო და ეს აუცილებლად საჭიროა თუ კიდაც მიზნებისთვის, გეგმებისთვის, დაგეგმარებისთვის, რაღაცა, რა ვიცი, ყველაფრისთვის, მაგრამ და ამას თვითონ უწოდებს ხო საათის მიერ ნაჩვენები დრო, ანუ საათობრივ დროზე ვეძახი, საათის მიერ ნაჩვენები დრო და ასეთნაირად აღარ უნდა გავაცნობიეროთ ეს ყველაფერიც და ასეთნაირად აღარ დაგროვდება ფსიქოლოგიური დრო, რომელიც თავის წარსულთან გაიგივებასა და მუდამ დაუძელოდ მომავალზე ფიქრს ნიშნავს. ანუ ჩამოყალიბდით ფსიქოლოგიური დრო არის წარსულზე ფიქრი და მუდამ ფიქრი მომავალზე. საათის მიერ ნაჩვენები დრო მხოლოდ შეხვედრის დასანიშნად და მოგზაურობის დასაგეგმად არ არის. ის წარსულიდან რაღაცის სასწავლებლადაც არისო, თუნდაც გამოვიყენოთ ის იმისთვის, ის რომ რაღაცა ვისწავლოთ, რაღაცა გავიაზროთ. თუ მაგალითად წარსულის ფიქრიც, ხო, წარსულზე ხარ, რა თქმა უნდა, იფიქრება ადამიანი, მაგრამ მუდმივად იცხოვრებო იმ წარსულითო, თორე წარსულზე ფიქრი ახლა თავისთავად მოვა თავში, მაგრამ ეს ამ ფიქრს თუ გამოვიყენებთ, წარსულზე ფიქრს თუ გამოვიყენებთ ჩვენს საკეთილო დღეოდ, ანუ თუ იმ შეცდომაზე რაც მოხდა იმაზე ვისწავლით, მაშინ აწმყოში აღარ მოხდება ის. იმიტომ რომ ჩვენი აწმყო უკვე მომავალს განსაზღვრავს. ახლა რა არის კიდე ყურადსაღები? გასხივოსნებული ადამიანის ყურადღების მთავარი ფოკუსი ყოველთვის აწმყოშია, თუმცა პერიფერიულად დროს ისიც გრძნობს. ანუ საათის მიერ ნაჩვენებ დროს იყენებს, მაგრამ თავისუფალია ფსიქოლოგიური დროისგან. აი ესე, შემდეგი თავი არის ფსიქოლოგიური დროის შეშლილობა. უდავოა, რომ ფსიქოლოგიური დრო გონების დაავადებაა, მით უმეტეს თუ მის კოლექტიურ გამოვლინებებს გავიხსენებთ. ხო, აქ უკვე ლაპარაკი აქვს აი ეს კოლექტიური გამოვლინებები, რას ნიშნავს? აი კომუნიზმი რო იყო, რევოლუციები, ეს ხისტი რელიგიური რწმენა, რომლებიც იმპლიციტურად ეფუძნება ვარაუდს, რომ უზენაესი სიკეთე მომავალშია და რომ მიზანი ამართლებს საშუალებას. მიზანი იდეა, წერტილია გონების მიერ პროექცირებულ მომავალში, სადაც ხსნა მიიღწევა ამა თუ იმ სახით, ბედნიერების, რეალიზაციის, თანასწორობის, განთავისუფლების და ასე შემდეგ. მიღწევის საშუალებად კი დამონება, წვალება და აწმყოში ცხოვრები, ადამიანების ხოცვა იქცევა ხოლმე. ახლა ეს ვიცით უკვე რომ აი ეს რაც ჩამოთვალე ახლა თითოეული მათგანი გვერდება რომ მომავალში იქნება უკეთესი და არა ეხლა და ამჟამად ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერი ისე, ესეც ერთგვარი შეწყვეტილი პროგრამები გვაქვს, რომ ჩვენ ვაკეთებთ მომავლისთვის, სულ მომავლისთვის და ამ დროს ხელიდან გვეცლება ის ძვირფასი წუთები, წამები, დღეები, რომლებიც აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ვიყოთ ბედნიერებაში. როგორ მოქმედებს ხო ეს არ გვინდა ნეგატიურობის და ტანჯვის ფესვები დროშია. აი ახლა ამასაც შევეხოთ და მალე დავასრულებ. თუმცა ჯერ არის კიდევ რაღაცები, რაც უნდა გამოვიყუროთ. წამით. ნეგატიურობის და ტანჯვის ფესვები დროშია. რწმენა იმისა, რომ მომავალი აწმყოზე უკეთესი იქნება, ყოველთვის ილუზია არ არის. აწმყო შეიძლება საზარელი იყოს, კითხვას ვამბობ, ხო ვაჟღერებ ახლა, საზარელი იყოს, მოვლენები კი უკეთესად განვითარდეს მომავალში. ხშირად, რა თქმა უნდა, ასეც ხდება, ეთანხმება, როგორც წესი, მომავალი წარსულის ასლია. ზედაპირული ცვლილებების შესაძლებელია, მაგრამ რეალური ტრანსფორმაცია იშვიათია და იმაზეა დამოკიდებული, რამდენად შეძლებთ აწმყოში ყოფნას, წარსულის ძალის დაშლას და აწმყოს ძალასთან მიახლოებას. ის, რასაც თქვენ მომავლად აღიქვამთ, თქვენი ახლანდელი ცნობიერების განუყოფელი ნაწილია. თუ თქვენს გონებას წარსულის მძიმე ტვირთი აწევს, მომავალშიც მეტნაკლებად განიცდით იმავეს. აწმყოში ყოფნის უნარის არარსებობის წყალობით წარსული საკუთარ თავს უკვდავყოფს. მომავალს, რომელიც შეიძლება მხოლოდ აწმყოს სახით გამოსცადოთ, თქვენი ცნობიერების ახლანდელი თვისებები განსაზღვრავს.
ნუ მოკლედ, ნებისმიერი სახის ნეგატიურობას ფსიქოლოგიური დროის გაერთიანება და ადამიანის მიერ აწმყოს უარყოფა იწვევს, შფოთვის, მღელვარების, სტრესსა და ზოგადად შიშის ნებისმიერი ფორმის გამომწვევი მიზეზი მომავლის სიჭარბე და აწმყოს ნაკლებობაა, დანაშაულის გრძნობა, სინანული, წყენა, მწუხარება, გაავება და მიუტოვებლობის ყველა ფორმა წარსულზე ზედმეტი ფიქრისა და აწმყოში არასაკმარისად ყოფნის ბრალია. ადამიანებს არ სჯერათ, რომ შესაძლებელია ასეთი გონებრივი მდგომარეობის მიღწევა, რომელშიც ნეგატიურობა არ არსებობს. თუმცა გონების სწორედ ასეთი თავისუფალი მდგომარეობის შექმნისკენაა მიმართული ყველა სულიერი სწავლება. ის ხსნას გვპირდება არა ილუზორულ მომავალში, არამედ ახლა და აქ. ნუ არ მჯერა რომ მოდესმე მივაღწევო იმ წერტილამდეო ესეთი შეკითხვა, სადაც ჩემი პრობლემისგან მთლიანად თავისუფალი ვიქნებიო და ტოლე ამბობს რომ მართალი ბრძანდებით ამ წერტილს ვერასოდეს მიაღწევ, რადგან ამ წერტილზე ახლა ხართ. ანუ აქაც აწმყოზია ლაპარაკი, თქვენ ახლა ხართ, უბრალოდ ამას თქვენ ვერ აცნობიერებთ. ეხლა აქ რა არის? იპოვეთ სიცოცხლე თქვენი სიცოცხლის სიტუაციის საფუძველშიო. არ მესმის, როგორ შეიძლება თავისუფალი ვიყო ახლა ამ მომენტში, საოცრად უბედური ვარ, ფაქტი ეს გახლავთ. და თუ თავს დავარწმუნებ, რომ ყველაფერი კარგადაა, მხოლოდ თავს მოვიტყუებ აწმყოში ძალიან უბედური ვარ, ის არაფრისგან მან თავისუფლებს. მოქმედების საშუალებას კი მხოლოდ იმის რწმენა მაძლევს, რომ მომავალში რამის გაუმჯობესებას შეძლებ. ანუ ჩვეულებრივი რიგითი კითხვაა, ჩვეულებრივი აზრია იმისა, რომ როგორც ყველა ადამიანი ამბობს და ფიქრობს, რომ აი ეხლა ხო ესე ვარ, მაგრამ მომავალში ესე რაღაცა იმედი მაქვს და რახან იმედი მაქვს, ესე იგი პოზიტიურად აზროვნებ და ძალიან კარგია, მაგრამ ნახეთ თუ რას ამბობს, თქვენ გეჩვენებათ, რომ ყურადღება აწმყოზე გაქვთ მიმართული მაშინ, როცა სინამდვილეში მთლიანად დროზე ხართ მიჯაჭვული. ორივე ერთდროულად ვერ იქნებით უბედურიც და მთლიანად აწმყოში ყოფიც. ანუ თუ აწმყოში ყოფები, შენ მაშინ ხარ თავისუფალი. შენ მაშინ ხარ სიხარულის ემოციაში. იმას, რასაც თქვენ ცხოვრებას ეძახით, უფრო ზუსტი იქნება თუ ცხოვრების სიტუაციას უწოდებთ. ეს ფსიქოლოგიური დროა, წარსული და მომავალი, წარსულში რაღაცები ისე არ მოხდა, როგორც გსურდათ, ჯერაც ეწინააღმდეგებით იმას, რაც მოხდა და იმასაც, რაც არის. თქვენ იმედი გამოძრავებთ, რომლისთვისაც მთავარი არის მომავალი, რომელიც აწმყოს უარყოფას გაიძულებთ. ამიტომაც ხართ უბედური. ანუ ეს არ ნიშნავს, რომ აწმყოში ხარ. და მე ამბობს, რომ ყველა პრობლემა ეს არის გონების ილუზია. უეცრად მიწიერ სამოთხეში რომ აღმოჩნდეთ, გონება მალევე იკითხავს. კარგი, მაგრამ და სადაც მაგრამ არის, იქ უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ დგას ეს საკითხი. აქ მთავარი პრობლემის გადაჭრა არ არის, მთავარია იმის გაცნობიერება, რომ პრობლემები არ არსებობს. არსებობს მხოლოდ სიტუაციები, რომლებსაც ან ახლა უნდა გაართვათ თავი, ან თავი მიანებოთ. ისინი აწმყოს მოცემულობად უნდა მიიღოთ, მანამ სანამ არ შეიცვლებიან, ან სანამ მათთან გამკლავებას არ შეძლებთ. პრობლემებს გონება ქმნის, არსებობისთვის მათ დრო სჭირდებათ. ისინი აწმყოს რეალობაში ვერ იარსებებენ. ყურადღება მიმართეთ აწმყოზე და მითხარით, აი ეხლა რა პრობლემები გაქვს? აი ამ წუთში როზი ხართო? პრობლემებთან ერთად ადამიანი ყოველთვის განიცდის ტკივილს, არა და უბრალო არჩევანი, მარტივი გადაწყვეტილებაა საჭირო. რაც უნდა მოხდეს, ჩემს თავს ტკივილს აღარ განვაცდებინებ. პრობლემებს აღარ შევქმნი. ხო, ვითომ ერთი შეხედვით მარტივია, ამას ვამბობთ კიდეც, რომ რაც უნდა მოხდეს, всё, მე დავამთავრე, მე პრობლემას აღარ შევქმნი ჩემს საკუთარ თავს, მე ეხლა ვიცხოვრებ ჩემი სიამოვნებით, ამას გავაკეთებ, მაგრამ რეალურად უნდა მოხდეს გაცნობიერება, რომ დავრჩეთ აწმყოში და მხოლოდ ეს არის ჩვენი სიმშვიდის გარანტი. და მე ამბობს, რომ კვანტური ნახტობით ცნობიერების ევოლუციაში ამაზე აქვს საუბარი. დროს მიტმასნილი ცნობიერების ნაწილი ღრმად არის ფერსგადგმული ადამიანის ფსიქიკაში, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაინტერესებს ის სიღრმისმეული ტრანსფორმაცია, რომელიც ჩვენი პლანეტის კოლექტიური ცნობიერების ღრმა ტრანსფორმაციის პროცესის ნაწილია. ცნობიერების გამოღვიძება მატერიის ფორმის და განცალკევების სიზმრიდან, დროის დასრულება. ჩვენი მოდელებს ვარღვევთ, რომლებიც ადამიანის გონებაზე ათასწლეულებია ბატონობს.
ეს მოდელები წარმოუდგენდა ფართომასშტაბიან ტანჯვას იწვევს. განზრახ ან არ ვიყენებ სიტყვას ბოროტება. მიზანშეწონილი იქნება, თუ მას უგონობას ან შეშლილობას ვუწოდებთ. ხომ ამ ძველი ტიპის ცნობიერების ან უფრო სწორად გაუცნობიერებელი მდგომარეობის დასარღვევად რამე უნდა გავაკეთოთ? თუ ის თავისით მოხდება, ეს ცვლილება გარდაუვალია? არის ესეთი შეკითხვა. გააჩნია რა კუთხით შეხედავთ ფაქტობრივად გაკეთება და მოხდენა ერთი და იგივე პროცესია. ჩვენ და ცნობიერება ერთი მთლიანის ნაწილები, მისგან განუყოფელი ვართ. ამის აბსოლუტური გარანტია, რომ ადამიანები ცნობიერების ახალგონილ დონეზე გადასვლას შეძლებენ, არ არსებობს. ეს არის პროცესი გარდაუვალი ან შეიძლება ავტომატურიც იყოსო და ხო, ეს არ არის გარდაუვალი და ავტომატური პროცესიო, თქვენი ჩართულობა მისი არსებითი ნაწილია, მაგრამ რა კუთხითაც უნდა შევხედოთ დაწინდებით, რომ ეს ცნობიერების ევოლუციაში კვანტური ნახტომი და ერთადერთი შანსია იმისა, რომ თქვენ როგორც რასა გადარჩეთ. და მე ამბობს იმას, რომ ყოფიერებას ყოველთვის მოაქვს ყოფიერებაში ყოფნას, მოაქვს სიხარული, ეს მაინტერესებს. მესამე თავი დავასრულოთ. ძალიან მალე დავასრულებ, თუმცა გავიგრძელდა, მაგრამ არა უშავს. იმის დასადგენად ხართ თუ არა ფსიქოლოგიური დროის ტყვეობაში, შეგიძლიათ მარტივი კრიტერიუმი გამოიყენოთ. კითხეთ საკუთარ თავს, ანუ აი ზიხარ და ეკითხები შენ თავს, არის ახლა ჩემში სიხარული? თავისუფლება არის ჩემში სიმსუბუქე, სიმშვიდე? აი ესეც კი საკმარისია იმისთვის, რომ გავიგოთ ვიმყოფებით თუ არა აწმყოში და ხშირად შევეკითხოთ საკუთარ თავს, ხშირად და აი ამითი მოხდება უკვე, იცი, ნელ-ნელა შეიძლება მივახციოთ აი სასურველ მდგომარეობას, რაზეც ალბათ ყველა ვინც მისმენთ ახლა ფიქრობთ. თუ რამის გაკეთებისას თქვენ ვერ გრძნობთ სიხარულს, თავისუფლებას და სიმსუბუქეს, ეს აუცილებლად არ ნიშნავს იმას, რომ უნდა შეცვალოთ ის, რასაც აკეთებთ. შეიძლება საკმარისი აღმოჩნდეს იმის შეცვლა, როგორც აკეთებთ, როგორ უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე რა. ნახეთ, შეძლებთ თუ არა გაცილებით მეტი ყურადღება მიაქციოთ თავად კეთებას და არა იმ შედეგს, რომლის მიღწევაც გსურთ. ბოლომდე მიმართეთ ყურადღება იმაზე, რასაც ეს მომენტი გაძლევთ. ეს აწმყოსა და იმის მიღებას ნიშნავს, რაც არის. შეუძლებელია ბოლომდე ყურადღებით იყოთ რამის მიმართ და იმავდროულად ეწინააღმდეგობოდეთ მას. როგორც კი აწმყოს სათანადოდ დააფასებთ, უბედურება და ტანჯვა გაივლის და ცხოვრება ლხენითა და სიმსუბუქის შეგრძნებით გაგრძელდება. როდესაც აწმყოს მომენტს სრულად აცნობიერებთ, ნებისმიერი რამ, რასაც აკეთებთ, ყველაზე უბრალოც კი ხარისხიანი იქნება და სიყვარულით და მზრუნველობით გაიჟღინთება. ნუ მოკლედ აი ეს არის მესამე თავი, შემდეგში უკვე გადავალთ გონების მიერ გამოყენებულ სხვა სტრატეგიებზე და რა სტრატეგიებს იყენებს გონება იმისათვის, რომ აწმყო აირიდოს თავიდან, ამაზე ალაპარაკი და დღეს დაგემშვიდობებით, დიდხანს იმედია თავი არ შეგაწყინეთ და აბა თქვენ იცით, ბედნიერ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ.